პასუხობდა. დიდი მადლობა. უფასო სამედიცინო გამოკვლევები ხელვაჩაურში საქველმოქმედო აქცია რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოსა და საპატრიარქოს წმინდა იოაკიმესა და ანას სამედიცინო ცენტრის ერთობლივი ინიციატივით იმართება, რომელიც მოსახლეობის უფასო სამედიცინო შემოწმებას, დიაგნოსტიკასა და ერთჯერად სამედიცინო დახმარებას ითვალისწინებს. რამდენიმე ასეულმა ადამიანმა რაიონების მასშტაბით რამდენიმე გზის გამოკვლევა ჩაიტარა, სამ-ოთხ გამოკვლევა სხვადასხვა ექიმთან იყო და მთლიანობაში ამაში მონაწილეობა მიიღო საქართველოს საპატრიარქომ, მონაწილეობა მიიღო საქართველოს სამუფტომ, დასავლეთ საქართველოსმა, ეს ყველაფერი გაკეთდა რელიგიის სააგენტოს ინიციატივით და ადგილობრივი ხელისუფლების ხელშესხვებით. ეს არის დემონსტრირება იმისა, რომ მსგავსი აქციები ყოველთვის გავრცელდება. ჩვენ ეს ჩავატარეთ ადიგელის რეგიონში, ჩავატარეთ პანკისის ხეობაში, ასევე გუშინ ვიმყოფებოდით და გუშინ წინ ხუროთს რაიონში, დღეს ვართ ხელვაჩაურში და გვინდა რომ მხარში ამოვდგეთ ყველა იმ საზოგადოებას, რა თქმა უნდა, გამომრჩევლად რელიგიისა და დავუდგეთ გვერდში და მათ ჯანსაღ ცხოვრებას მივაქციოთ ყურადღება.